ჩინეთის მთავრობის გადაწყვეტილებით ქალაქ შანხაის აღმოსავლეთ ნაწილში დაწესებული კარანტინი გახანგრძლივდება. ქალაქის დასავლეთ ნაწილში კი, სადაც 16 მილიონ მოქალაქეს ჩაუტარდება ტესტირება, რეგულაციები დღეს ამოქმედდება. მოსახლეობას 4 დღის განმავლობაში ეგრძალება გარეთ გამოსვლა. პროდუქტებსა და საკვებს მათ ადგილზე მიაწვდიან. შანხაიში კარანტინის დაწესებით ჩინეთი ცდილობს შეაჩეროს კორონავირუსის ეპიდაფეთქება. თავდაპირველად შანხაის 26 მილიონ მოსახლეს განუცხადეს, რომ 4 დღით ტესტირების მიზნით ჯერ ქალაქის აღმოსავლეთ ნაწილს ჩაკეტავდნენ, შემდეგ კი დასავლეთს, თუმცა კარანტინის ვადა ზოგიერთ რეგიონში გახანგრძლივდა. იმ ადამიანებს, რომელთა მეზობლებსაც კორონავირუსი დაუდასტურდათ, 10 დღე მოუწევთ იზოლაციაში ყოფნა. ახლომდებარე შენობებში მცხოვრები მოქალაქეებისთვის კი იზოლაციის ვადა 3 დღით განისაზღვრა. მიმდებარე უბნებში მცხოვრებთათვის კი რეგულაციები შედარებით შემსუბუქებულია. მათ გარკვეული დრო აქვთ გავიდნენ მაღაზიებში და საჭირო პროდუქტები შეიძინონ. ჩინეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 8559 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. მათ შორის 6720 უსიმპტომო იყო.